ხშირად მიფიქრია, რა არის ის ერთი რამ წარმატების მისაღწევად, რომლის გარეშეც ფაქტობრივად წარმოუდგენელია მყარი შედეგის დადგომა. ცოდნა, განათლება, შრომა, გამოცდილება, დროის სწორად განაწილება, კრიტიკული მიდგომა, პრინციპულობა, თანმიმდევრულობა და ასე შემდეგ. ყველაფერი მეტნაკლებად საჭიროა გააჩნია ხო სათხედავთ ჩვენს წარმატებას. მაგრამ მე ვეძებდი იმ ერთ რაღაცას, რაც აუცილებელია ნებისმიერ შემთხვევაში. მივხვდი, რომ ყველაზე მეტად საჭირო რამ არის ნებისყოფა. ნებისყოფის გარეშე სადღაც უბრალოდ გაჩერდები. დრო სჭირდება ყველაფერს. ისი არ ხდება, რომ წარმატება 2 დღეში დადგეს. დიდი შრომა უნდა ჩადო, თუნდაც განათლებაში, რაღაცას სწავლობ, თავიდან მარტივია, მერე რთულდება. ან კარიერაში. დიდი ძალისხმევა ჭირდება კარიერულ წინსვლას და მარტივი არ არის მწვერვალების დაპყრობა. თანაც გზაზე გვხდება უამრავი დაბრკოლება. ადამიანები გვხვდებიან საწინააღმდეგო აზრით, რომლებისთვისაც ზოგჯერ სასაცილოც კი ყველაფერი რასაც აკეთებ. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით მიზნის მისაღწევად გჭირდება ნებისყოფა, რომ არ დანებდე, არ დაეცე, არ გაჩერდე, ყველა დაბრკოლებას და ყველა წინააღმდეგობას გაუმკლავდე. მიზანს მიაღწევ, იმ მიღწეულის შესანარჩუნებლადაც გჭირდება ნებისყოფა. რაღაცას რომ მიაღწევ, სულ უფრო მეტი და მეტი სურვილი გიჩნდება, რომ ერთ ადგილას არ გაჩერდე, განვითარდე, გაიზარდო და ამისთვისაც ნებისყოფა გჭირდება. თუ ნებისყოფა გაქვს, ნულიდან შეგიძლია ყველაფრის დაწყება და ყველაზე მაღალი მწვერვალების დაპყრობა. ნული ცოდნით, ნული გამოცდილებით, ყველაფერს გზა და გზა ისწავლი. და თუ ნებისყოფამ გიმტყუნა, შეიძლება მწვერვალამდე ერთი ნაბიჯიღა გქონდეს დარჩენილი და იქ გაჩერდე, იქ დანებდე და წყალში ჩაყარო ყველაფერი. მე გისურვებთ ყველას ნებისყოფის გამომუშავებას. ეს თამარის მონოლოგებია. გამომიწერე და შევხვდებით მომდევნო ვიდეოში.